ღბლიანი ვარ და შეიძლება მაგარი რაღაც ვიპოვო. შეიძლება განძი ვიპოვოთ. წამოაქ აბა. ვერაფერი? იმიტომ რომ აქ იმდენ რაღაცებს დაეძებენ, მთელ ათასნაირ ნაგავს თხრიან და. ჰა. განძი. განძი არა კიდე, ეხა იქნება მათ კიდე. რატო ამოგლე ჯე? რა დააგდე ეხა? ნუ კიდე ფხევს ბიჭო, ლაფატკა რისთვის გაქვს? არ იქნება არაფერი ტყუილა ქექავ. ვიცი რა. რაღაცა არის. ნახე. განძი, რკინა. ნახე. ნახე რა მხელა რკინაა. მატარებლისაა, მანახე. ძალიან ზემოდან ეძებ ბიჭო. აჰა. ესე ნუ ეგეთი ნუ ბრაზდები, რო გეუნები, ვიცი მე რატომაც გეუნები. გრამოფონი ჭალის სილამაზეები. მიტანე ახლოს. უა, მაგრად ციკციკებს. დადი აბა. მეორე გამოცადე, არ გაინტერესებს აშვება? კი, მაინტერესებს, მოიცა. მეორე დაადე, ამოიღე. რა არის? ყუთლის თავსახურია თუ რა არის? არა ბიჭო, ნახე, კოინია. კოინი არა ფეხი, მანახე. ძველური კოინი ვიპოვე. რა არის, ლენინია თუ რა არის? დამიჭერე მამი ეს. მინდა რომ გამოცადო. მაგის ხმარება იცი? კი. აი ჩართულია. მაჩვენე? აი. ჩართულია. ეს არის შენი ნადავლი ბიჭო? ხო. დანახე რა, კაია, რა გინდა. მე მეგობრებო როგორც მივხვდი, ეს მიწაში ღრმად ეძებს. და თუ ამოთხრი ლაფატკით, რო არ დაგავიწყდეს, სად არის განძი, ამას მიწაში ესე დადებ და ძებნას დაიწყებ. რამდენი გზა გავიარე და მარტო ეს ორი რაღაცა ვიპოვე. დავიღალე, მინდა რომ განძი ვიპოვო რა. განძი რო იპოვო, ძებნა უნდა. მერე ბევრს ვეძებ, რამდენი ხანია ვეძებ. რა გინდა, მშვენიერი ლუსმანი იპოვე და რაღაცა ლენინის თავი და ეგ ლენინის თავი გადავაგდოთ, არ გჭირდება. აი, გადავაგდოთ.